თეატრის თელავის თეატრის მმართველის პოსტი კვლავ ვაკანტურია. დუტას ხირტლაძე თელავის დრამატული თეატრის მმართველის თანამდებობიდან რა ათავისუფლეს? დუტას ხირტლაძე თელავის თეატრს 2010 წლიდან ხელმძღვანელობდა. რა ხდებოდა თელავის თეატრში ორი წლის განმავლობაში? დეტალებს დღეს ხატვნორ ხარდავარკურთა. თელავის თეატრში ჯერ არ იციან, ვინ დაიკავებს მმართველის ვაკანტურ ადგილს. მსახიობები ამბობენ, რომ ხარს დაუჭერენ ყველა იმ კანდიდატურას, რომელიც თეატრს ძველ სიცოცხლეს დაუბრუნებს. Театр ძალიან ბევრი რამე ითქვა ბოლო პერიოდში, ძალიან ბევრი პრობლემატური საკითხები იყო და ამ წუთას ამჟამად ეხლა თეატრს ფაქტიურად მართველი არ ყავს. საერთოდ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება თეატრის მართველი, თავარია თეატრში თეატრი იმუშაოს და თავის კალაპოტში ჩადგეს. თეატრში ის მსახიობებიც დადიან, რომლებიც დუტას ხირტლაძემ ხელშეკრულებების საფუძველზე მიიწვია, თუმცა ძველი და ახალი თაობის მსახიობებსაც ძირთადად უკმატყოფნა უწოდ, რადგან თეატრში სპექტაკლი ნოემბრის შემდეგ არ დადგმულა. ალბათ რაღაც დრო ვერ გაბონახა იმისთვის, რომ არა დრო როგორ იყო მუშაობა ჩამოდიოდა ხოლმე, მაგრამ ეს ბოლომდე არ მოხდა ეს. როცა რაღაცით სერიოზულად ხარ დაკავებული, მოდი შეეშვი და დაანებე თავი სხვა რამეზე ფიქრს და სხვაგან სიარულს. თელავის თეატრის მმართველი უნდა იჯდეს თელავში ადგილზე, იმიტომ რომ თეატრის მმართველმა უნდა ყველა ნიუანსი, ყველა პატარა დეტალი ამოწმოს თავისი თვალით. თეატრის ახალი მსახიობებისგან განსხვავებით, ძველი მსახიობები დუტას ხირტლაძეს კომუნალური გადასახადების დავალიანებისა და თეატრის ბიუჯეტის გაფლანგვაში ადანაშაულებდნენ. თუმცა თეატრის მმართველის ყოფილი თანაშემწე ამბობს, რომ ეს ბრალდებები უსაფუძლოა. ეს არის აბსოლუტური ტყუილი და აბსოლუტური სისულელე, იმიტომ რომ თეატრის ხარჯები არის გამჭვირვალე, იქ არ ყოფილა ფულის, ანუ ნაღდი ფულის მოძრაობა, ყველაფერი რაც შემოდიოდა ანგარიშზე და ყველაფერი კეთდებოდა გადარიცხვით და ცოცხი როცოცხია, ეგეც მაგის შესყიდვაც ხდებოდა კანონის დაცვით აბსოლუტურად ანუ ანგარიშიდან გადახდის საშუალებით და მაგის შემოწმება არის ორჯერ 4. ეს კაფე დუტას ხირტლაძემ მართლობის დასაწყისშივე გააკეთა. თელავის თეატრის მსახიობები ამბობენ, რომ მათ სცენაზე ყოფნა უფრო სურდათ, ვიდრე კაფეში შტომა. თუმცა დღეს თეატრში ეს კაფეც და თეატრის სცენაც ცარიელია.